გარეთროანი ეგენი ნამდვილი წოლვილია და ამი თუკმა ყფილი ვარ და ჩემ მიმართულები თუკმა ყფილი ვარ, რა ვიცი, ახლა ჩემზე არაფერი არ დაუშავებია. აი ეს ახლა ერთი ღამე ბავშვი წაიყვანა იმაზი კბილის ექიმთან და გარეთ დარჩა. ამის სოციალური კბილის ექიმთან რა უნდა? კერძო ექიმთან მიიყვანა, კერძო. ისე კიო და ბავშვი, ისე კიო და მოკინაღა გაგიჟდა. გავიყვანე ბავშვი და შიგდით არ მიშვებენ. თქვენ და თქვენი შვილი ცხოვრობთ მარტო? ჩემი შვილები ვარ მარცხენა და გარგული, მარტო ხელა დედა სამ დიობლა და სოციალურ დაუსრულებელი ისევაც. იელა 25 წელი თქვენი ქულა ხო? მარი ორი სიტყვა როცას არ შეუძრია? მე მარი ფინანდულში შეგნით როცა უნდა ამჟამად გარეთ რო არის ეს უნდა არ აქვს რო თქვა? რო ქუჩაში ვათენებ ამღამე? აგვა ინტერესებსო სადაც იყავიო წუხელ ნათესავთან იმოჯახში დარში ამეღავანს. თუ გუშ ნათესავთან იყავი? ხო, გასული ვიყავი, ბავში ფილით კიოდა და ერთ ყველა შვილს აკავდათ თუ მარტო ერთი? ყველა მყავდა და ერთი გავიყვანა. ანუ ყველა წახვედი საერთოდ თელი იმიდან რა ქვია? ბებია დამტოვეს მარტო მე. ბებია იყო შიგნით. თქვენ ამ ოჯახს წევრი ხარ? ბებია ვარ ამათი. და ახლა როგორ არის თქვენ ერთ ნაწილი ოჯახის გარდა ნაწილი შიგნით? ან თქვენ შიგნით ხარ? თქვენ გარეთ? მე შიგნით გარეთ, ბებია შიგნით. არ იქ სასიკვდილოდ. საზღვარზე ვარ ახლა იქით. ასეთ რა ჩვენ იქით. დილიდან უკვე ხალხს არ უშვებდნენ, ვინც დაუშვა გასული იყო. არ ვიცი. დასაბანა წამალზე, საჭმელზე, რაზე მე პირადად მაგათ მუშაობდი ამის ორიდან დილის 8 საათამდე. წმინდა ტრეილერს. მოვედი დღეს დილას, უბრალოდ ვიზაში დამივედი, რომ ძალიან დაბლილი ვიყავ და ახლოს იყო და მეთქი დავიცინები იქო. და გამირეკეს და ერთ წამი ამძინებია, მოვედი და ესეთი ამბავი დამხდა, რომ რამოდენიმე ოჯახი მოხდა, ანუ არ უშვებენ შეკრება. წერტება ეს ჩვენ ესე გადავწყვეტეთ. ანუ კი, თქვენ თუ მინათ ლოტოტრონის პრინციპი და არ ვიცი როგორ სამართლიანი უსამართლო, მაგრამ ჩვენ ესე გადავწყვეტეთ, რომ ესე იგი წასასვლელი ქონდა იმ ხალხსო, ვინცო უშეღამე არ დარჩაო და ასე შემდეგ. მოხდა ვითომ, ანუ გამოსახლება არ მოხდა, არ მოვიდა უწება კათხილების მისნით. და მოხდა, ანუ როგორ თქვა, ტექნიკური გამოსახლება. ნაწილი არ შეოსოს, ნაწილი და машина ავდგეთ და წავიდეთ სადაც საჭირო არის და დავჯდეთ იქა და იქ ავაკეთოთ ის სადაც საჭიროება მოითხოვს და ვიზარო რომ ჯანდაცვის სამინისტროს წინ დავჯდეთ წონითა სამინისტროს წინ დავჯდეთ და ვიმასვათ კაცო რაც გასაკეთებელია ხო აბა თუ არ გამოგვიჩნდებია პატრონები და ის არ გומევარ 19 ოქტომბერი 22 ოქტომბერი და შემოსული მაგრამ ხო არის ო კვირაში ერთხელ გავიდეს ადამიანი და დაიბანოს დასუფთავ საღად. ორჯერ ნაიმფარქტი არის. და მიდოდა რომ გულის ექიმთან წავსულიყავი გუშ ხვან ორშაბათი დღე და დასუფთავებულიყავი და იმას მოკლედ და მოვედი ესეთი ბით თანხუთა პრობლემები რომ არ უნდა შეხვიდეს შიგნით. არ არის თქვენი ადგილი შიგნით. დენვილებს ცოტა გამოუჩნდათ პატრონი და რაღაც შეთავაზებები იყო, მაგრამ ჩვენ სოციალურებს არა. ალბათ იმიტომ რომ ჩვენ სოციალურებს ხალხად არ გვწვია. დენვილი დაიყვანეს მერე. ხილოს ყველანაირად თუ კი ღირსი ვიქნები და მეკუთნის, მე ის ჩემი რასაც მოვითხოვ. დამაკმაყობილოს ხაშური იქნება როგორც მეგრელებს ტოლვილებს შეთავაზეს რომ აქ ზოგზოგიერთ ადგილებში ისე შემოგთავაზო და წამსვლელები არიან ბევრი რომ წავიდეს. დაუცველი ვარ, მე ვიღებ წამალს. ანუ მაქვს უშაქრო დიაბეტი. ეს გამოდ გამეთავდა წავედი რომ ამ ეყო ნათესავთან მოდატოები თუ ახლა რა მოხდის პირობა რომ შევინახო. და წავედი ღამის 2 საათზე ნათესავთან დღეს დილით მოვედი და აღარ მიშვებენ აქ. არ სოციალურად დაუცველი უსახკარო. აღარ მიშვებენ არა მარტო მე აქ ყოფ უმრავლესობას თუმცა თბილისი ბაგო ძალიან კარგად მიცნობს მე რომ მათთან მოლაპარაკებებზე მივდიოდი მე მქონდა ყველანაირი დამადასტურებელ საბუთები ნუ მეუნებოდით რომ მათი აქტიურობა ჩვენს ხელმძღვანელობდა და დღეს მეუნება რომ შენ ახარ ცხოვრობ ბილათ ნახეს სირცხვილი ყოველას მე მიმართავ თავს სასწრაფოდ სასწრაფოდ რეაგირება მოახდინოს გადაიცხრილოს ეს ხალხი სასწრაფოდ მოხდეს რეაგირება ცალკე მერიანა ჯანაცვის სამინისტრო მოხდეს სოციალურებს ცალკე ტოვითა სამინისტრო არ გავჩერდები